გასული ერთი კვირის განმავლობაში ლონდონის საფონდო ბირჟაზე ქართული კომპანიების აქციების ღირებულებაში განსხვავებული დინამიკა იყო. საქართველოს ბანკის აქციების ფასი 2.35%-ით გაიზარდა და ამჟამად ერთი აქციის ღირებულება 34.80 გირვანქა სტერლინგია. კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 1.71 მილიონი სტერლინგს აღწევს. ბოლო 6 თვეში საქართველოს ბანკის აქციების მატება 38.8%-ია. TBC PLC-ის აქციების ღირებულება ერთ კვირიან ჭილში 0.53%-ით შემცირდა. ბანკის ერთი აქცია 28 გირვანქა სტერლინგი ღირს. კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 1.54 მილიარდ გირვანქა სტერლინგში ადგენს. ბოლო 6 თვეში TBC-ის აქციების ფასი 15.7%-ით გაიზარდა. საქართველოს კაპიტალის აქციების ღირებულება 0.84%-ით შემცირდა. შედეგად ერთი აქციის ფასი 9.42 გირვანქა სტერლინგს შეადგენს. შედეგად კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 428.99 მილიონ გირვანქა სტერლინგს შეადგენს. ბოლო 6 თვეში კომპანიის აქციების ფასი 26.2%-ითაა გაზრდილი. TBC Capital-ის ინფორმაციით, საკურიერო ბიზნესის შემოსავლებმა 86 მილიონ ლარს გადააჭერა. საქსედის მონაცემებზე დაყრდნობით მომზადებულ მასალაში აღნიშნულია, რომ 2016 წლიდან 2021 წლამდე საკურიერო საქმიანობით მიღებული შემოსავლები საგრძნობლად გაზრდილია. რაც შეეხება სხვა წლებს, 2020-ში ის 58 მილიონ ლარს შეადგენდა, 2019 წელს 48 მილიონს, 2018 წელს 35 მილიონს, 2017 წელს 22 მილიონს და 2016 წელს 23 მილიონს. 2022 წელს საქართველოს სასტუმროები და სასტუმროს ტიპის დაწესებულებები 4.9 მილიონ სტუმარს მოემსახურა, რაც 61.9%-ით მეტია წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე. საქსედის მონაცემებით სტუმართა 60.5%-ს უცხოელები წარმოადგენენ. მათგან უმეტესობა 488.9000 ისრაელის მოქალაქე იყო, რაც 2021 წლის შესაბამის მაჩვენებელზე 4.3-ჯერ მეტია. ევროკავშირის ქვეყნებიდან შემოსული უცხოელი სტუმრები 6.2%-ს შეადგენდნენ, რომელთა უმეტესობა გერმანიისა და პოლონეთის მოქალაქეები იყვნენ. საქსედის მონაცემებით 2022 წელს მოქმედ სასტუმროებსა და სასტუმროს ტიპის დაწესებულებებში ადგილების საერთო რაოდენობამ 97.8000 შეადგინა, რაც 11.4%-ით მეტია 2021 წლის შესაბამის მაჩვენებელზე. ნომრების საერთო რაოდენობა კი 6.3%-ით გაიზარდა და 45.8000 შეადგინა. გლდანსა და სამგორში ბინების გაყიდვების კლება შეიმჩნევა. ამის შესახებ თბილისის საცხოვრებელი უძრავი ქონების შესახებ TBC Capital-ის მიერ მომზადებულ მიმოხილვაში წერია. რაც შეეხება თბილისის უბნებს, რომლებიც ბინების გაყიდვებით ლიდერობს, 2023 წლის ივლისში საბურთალო პირველ ადგილს იკავებს. მეორე ადგილზეა დიდი დიღომი. ეს თბილისის საცხოვრებელი უძრავი ქონების შესახებ TBC Capital-ის მიერ მომზადებულ მიმოხილვაშია აღნიშნული. მიმოხილვის მიხედვით დიდუბაში, კრწანისა და ისანში ახალი ბინების გაყიდვების მნიშვნელოვანი მატება დაფიქსირდა წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით. ხოლო წლიური კლება შეიმჩნევა გლდანსა და სამგორში. რაც შეეხება ძველ ბინებს, გაყიდვებში ყველაზე მაღალი წლიური ზრდა სამგორსა და ნაძალადევში დაფიქსირდა. ფას, რაც შეეხება TBC Capital-ის ცნობით, საშუალო გასაყიდმა ფასმა კვადრატულ მეტრზე ვაკაში და მთაწმინდაზე 2000 დოლარს გადააჭერა. ძველი ბინების შემთხვევაში ყველა უბანში კვლავ ორნიშნა წლიური ზრდა დაფიქსირდა. ყველაზე მაღალი ზრდით ვაკე, ნაძალადევი და მთაწმინდა გამოირჩეოდა. გასულ წელს საპენსიო სააგენტომ ნიკოლას მიერ გამოშვებულ ობლიგაციებში 3.5 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა. რამდენიმე დღის წინ კი ცნობილი გახდა, რომ სუშეთის ეროვნულმა სააგენტომ ნიკოლას მზა საჭმლის დამზადებისთვის საჭირო საწარმოო პროცესი შეუჩერა. ექნება თუ არა გავლენა სესის ამ გადაწყვეტილებას საპენსიო სქემის მონაწილე მოქალაქეების თანაზოგებზე. ამ კითხვას საპენსიო სააგენტოს წარმომადგენელი გოგა მელიქიძე პასუხობს. ნიკოლას მიერ განთავსებული ბონდების ემისია 35 მილიონი ლარი იყო. ჩვენი კონცენტრაციის ლიმიტი კი მხოლოდ 10%. ნიკოლა უმსხვილესი კომპანია. მე 6-ად განათავსეს ბონდების ემისი და ჩვენი პორტფელის 0.1%-იანი წილი უჭირავს. თუმცა კომპანია ოპერირების პერიოდში არასდროს არ დაძღვეული მსგავსი შეფერხებისგან. საპენსიო სააგენტოს ნიკოლაში ინვესტირებულ ობლიგაციებს არავითარი რისკი არ ემუქრება. სააგენტო კიდევ ბევრ ობლიგაციას შეიძენს საქართველოში თუ გლობალურად და ყოველთვის იქნება ინფორმაცია იმაზე, რომ რომელიმე კომპანიას შეფერხება აქვს. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენს ინვესტიციას პრობლემა ექნება. აღნიშნავს მელიქიძე. აღსანიშნავია, რომ ნიკოლას მზესავკებში პათოგენური მიკროორგანიზმის სალმონელოს არსებობა კვლევებით დაადასტურეს. სურსეთის ეროვნული სააგენტოს მიერ გავრცელებულ განცხადებიდან კი ვიგებთ, რომ სალმონელოზი 8 ადამიანს დაუდასტურდა.